კამპანი საქართველოსია. და ქართველი გოგონები. ჯერ ფოტო, შემდეგ ინტერვიუ. პირველ რიგში დიდ მადლობას გეხდით იმის, რომ დაგთანხმდით ინტერვიუზე. მიუხედავად იმისა, რომ სულ რამდენიმე საათის წინ ჩამოფრინდით, თქვენს ოფიციალურ ვებგვერდზე ჯერ კიდევ მარტში წერდით, რომ განსაკუთრებული ემოციით ელოდებოდით თბილისში ჩამოსვლას. საქართველოს შორიდან ვიცოდით, მაგრამ ვიცოდით, რომ ესაა ქვეყანა, სადაც აუცილებლად საჭიროა ჩამოსვლა. ძალიან გვიხარია, რომ საქართველო არის მესამე ქვეყანა, სადაც ყველაზე მეტად გვისმენენ. ქართველი მსმენელის საყვარელი მუსიკა ჯერ აკუსტიკურად მოსინჯეს ცარიელ სივრცეში, შეამოწმეს ვიზუალური ეფექტები. შემდეგ კი შუაღამით, ღამის 2 საათზე ცოცხალი შესრულებით ათასობით ადამიანის წინაშე გამოჩნდნენ. და პანი ფრანგული დუეტია პარიზიდან. 6-წლიანი დუეტი, რომელიც მუსიკის ყველა ჟანრს ერთ მთლიანობად აქცევს. ერთმანეთი პარიზის კლუბში გავიცანით 6 წლის წინ. აღმოვაჩინეთ, რომ ერთნაირი გემოვნება გვაქვს. ორივეს გვიყვართ დისნეი. ბევრი საერთო ინტერესი გვაქვს და ძალიან ვაფასებთ ერთმანეთს. Parfois les choses ont juste besoin de ცხოვრებაში ყველაფერი ძალიან მარტივია. ასე მოხდა ჩვენი სახელების შერჩევაც. პოლო ჩემი მეგობარია და მას პოლო ჰქვია. პანი პიტერ პანს უკავშირდება. როცა მე დამოუკიდებელი დიჯეი ვიყავი, პიტერ პანის ფსევდონიმით გავეცანი საზოგადოებას. ახლა კი დავრჩი მხოლოდ პანი. ორი მუსიკოსი ერთმანეთს უპირისპირებს რეტროს და ტექნოს, უცნობ ხმებს და მსოფლიო ჰიტებს. სწორედ ამიტომ მათი მსმენელთა პალიტრა მრავალფეროვანია. მთავარი ღერძი კი, რაზეც მათი ექსპერიმენტული მუსიკა დგას, ეს ელექტრონული მუსიკა. ჩვენ რასაც ვაწარმოებთ, ეს ცალსახად ელექტრონული მუსიკა არ არის. ესაა ბევრი ჟანრის მიქსი, რომლითაც საბოლოოდ ვიღებთ იმას, რასაც თქვენ უსმენთ. ბევრმა მუსიკალურმა ჯგუფმა მოახდინა გავლენა ჩვენს შემოქმედებაზე. ასევე ძალიან ბევრს მოგზაურობთ, ხვდებით უამრავ კულტურას და შთაგონებას აქედანაც ვიღებთ. თქვენს ვიდეოებზეც რომ ვისაუბროთ, როგორც წესი ჭარბობს ანიმაცია. ანიმაცია საშუალებას გვაძლევს წარმოვიდგინოთ ისეთი რაღაც, რაც შეუძლებელია. ასევე ბავშვობიდან დისნეის მოყვარულები ვართ ორივე და სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ ანიმაცია ყოფილიყო ჩვენი გამოსახვის ძირითადი ფორმა. შეიძლება ჩვენ მოვიგონოთ ქვეყანა, რომელიც არ არსებობს და ამ ფანტაზიითაც ძალიან დიდი ინსპირაცია მივიღოთ. თბილისის კონცერტი დიდი ევროპული ტურნეს ნაწილია. პოლო და პანი თბილისში მხოლოდ ერთი ღამით ჩამოფრინდნენ. ჩამოფრინდით უნდა იმღეროთ და როგორც ვიცი უკან ბრუნდებით ამაღამდე. არ გიჭირთ ასეთ რეჟიმში ცხოვრება? რეჟიმი კი ასეა. ჩვენი რეჟიმი ბევრ ენერგიას მოითხოვს, მაგრამ ამ ეტაპზე მოგზაურობა ჩვენი სამუშაო სივრცეა. მუსიკას ვწერთ როგორც თვითფრინავში, გემზე, მატარებელში, მესგანწყობა და გარემო დიდი მასშტაბია ჩვენი ფანტაზიისთვის. ფანტაზიის და მულტფილმების მოყვარული, მოგზაური, ფერადი და რეიტინგული დუეტი თბილის კონცერტის გამოსვლა დაიმსახურა და შვეიცარიაში გაფრინდა. 2019 წლის ზაფხულის ტურნეს პარიზელები პარიზში 24 აგვისტოს დაასრულებენ.